მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტრადიციულად ჩვენ ვართ ისევ ტაროს არხზე. ხვდებით ერთმანეთს. თქვენთვის გაიშლება ტარო საჯაროდ ასეთ თემაზე. როგორ მოხიბლოთ ადამიანი? როგორ გაუღვიძოთ სიყვარული მას თქვენს მიმართ, რომ გადმოდგას ნაბიჯები? როგორ განუახლოთ გრძნობები თქვენს მიმართ, რომ დაგიბრუნდეთ ურთიერთობაში? ვნახოთ ამ ყველაფერზე, რა პასუხები ექნება ტაროს. თქვენთვის გაიშლება საჯაროდ აი ესეთი ტარო დასტა წითელი და შავი ბრილიანტები, რომელიც პირდაპირ პასუხს სცემს აი ასეთ ურთიერთობებს, რომანტიკურ ურთიერთობებს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, უყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა აირჩევს აი ამ ვიდეოს, დიდი ალბათობით მისია ეს ინფორმაცია და მასზე რეზონირდება. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: ურთიერთობის დალაგება. პრინციპში ურთიერთობის დალაგებაზე ვსაუბრობთ. როგორ შეაყაროთ საპირისპირო სქესის წარმომადგენელ თავი? როგორ გაუღვიძოთ მას გრძნობა თქვენს მიმართ? ან როგორ გაუღვიძოთ სურვილი, რომ დაბრუნდეს ურთიერთობაში და გადმოდგას ნაბიჯები და ასე შემდეგ. ნახოთ ამ ყველაფერზე რა პასუხები ექნება ტაროს წითელ და შავ ბრილიანტებს. ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ თქვენი სურვილი კონკრეტული პიროვნების მიმართ. მოდით ჯერ ქალებისთვის, ქალბატონებისთვის იქნება ეს გაშლა. ქალბატონებისთვის, შემდეგ მამაკაცებისთვის. ჯერ ქალბატონებისთვის ნახოთ. როგორ ხართ განწყობილი კონკრეტული პიროვნების მიმართ? ვინც გინდათ, რომ დაგიბრუნდეთ ან შეაყვაროთ თავი? ნახოთ. ნახეთ. თქვენ ხართ შეყვარებული. ეს პიროვნება ახდენს თქვენს მანიპულირებას. მან იცის, რომ თქვენ გიყვართ და ის ცდილობს, რომ თავის ბადეში, ნუ პრინციპში გახვეული ხართ თქვენ მის ბადეში. იმიტომ რომ აქ ჩანს, რომ ის უკვე მანიპულაციას ახდენს თქვენსას. აქ კიდე რა შეიძლება ითქვას? ხო, ეს რაც შეეხება რომანტიკულ ურთიერთობას. ნუ პრინციპში ჩვენ რომანტიკულ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. და მოკლედ აი აქ ჩანს манипуляция. ესე. ეხლა კონკრეტული პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ ნახოთ. კონკრეტული პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. ესეთ როგორი სიტუაცია, ამ პიროვნებისთვის პრიორიტეტულად დგას უფრო თავისი საქმეები. და მხოლოდ ამის მერე არის სიყვარული, რომანტიკული ურთიერთობა და ასე შემდეგ. თქვენ შესაბამისად მის ცხოვრებაში ხართ მეორე პლანზე, ასე ვთქვათ. ხოლო წინა პლანზე მისი პირადი, მისი საქმიანობა, მისი კარიერა, მისი ფინანსები და ასე შემდეგ. ნახოთ ახლა მეორე პლანიდან თქვენ რამდენად არის პერსპექტივა, რომ პირველზე გადაინაცვლოთ, ანუ ფინანსები დააყენოს თქვენს მერე. ნახოთ რამდენად არის პერსპექტივა. რამდენად არის პერსპექტივა? პიროვნება არის ძალიან კარიერისტი. იცით, მას შეუძლია მშვენივრად მსახიობობა, მშვენივრად შეუძლია რაღაცა როლის მორგება. საკმაოდ მდიდარი პიროვნება, საკმაოდ კარგ ფინანსურ მდგომარეობას ფლობს და მდგომარეობა აქვს. არის თავისუფლების მოყვარე ადამიანი და არის ხელმძღვანელი პიროვნება. ამ ადამიანისთვის პირველ რიგში პრიორიტეტი არის მხოლოდ საქმე, კარიერა და ასე შემდეგ. ნახოთ რამდენად გაქვთ თქვენ აი ამ კონკრეტულ პიროვნებაზე, აი ამას. ეს არის შემდგარი პიროვნება, ჯერ ქალბატონებისთვის საუბრობ. ეს არის შემდგარი პიროვნება, მან იცის თავის საქმე და მხოლოდ შემდეგ არის ქალბატონი. რამდენადაც რომანტიკული ურთიერთობა მისთვის არის მხოლოდ როგორც რელაქსი, მოშვება, ნუ რაღაც აუცილებელი ატრიბუტი თავის ცხოვრებაში, რომელიც არის როგორც აქსესუარი დამატება მისი ცხოვრების. როგორც აი განმუხტვა, რაღაც ესეთ ლამაზ ვადის ფერფერებში შეხედოს სამყაროს და ასე შემდეგ. თორე ძირითადად ეს ადამიანი
დღეებს და თავის ცხოვრებას ატარებს ფიქრში, თუ საიდან, როგორ, რამდენი თანხა გამოიმუშავოს. ვნახოთ შანსები, თქვენთვის პერსპექტივა, რამდენად გადმოდგავს ეს ნაბიჯი, ეს ადამიანი ნაბიჯს, თუმცა რა არის იცით, ამ ადამიანმა შეძლო თქვენი შეყვარება. ეს გრძნობა, აი ეს ქმედება, ამისთვის საკმარისია უკვე, რომ დაკმაყოფილდეს. ვიღაცა არის მასზე შეყვარებული. მორჩა, ვიღაცა არის მასზე შეყვარებული და დანარჩენი თვითონ აგრძელებს გზას. ეს იცით, მას კმაყოფილებას მატებს, რომ ის იმდენად მას აქვს ის უნარი, გესმით, მას აქვს ის უნარი, რომ ვიღაცას შეაყვაროს თავი. ეს უკვე მას რაღაცნაირად მისთვის წამახალისებელია, როგორც მამაკაცისთვის, რომ მას ჯერ კიდევ აქვს უნარი, რომ ქალბატონებს შეაყვაროს თავი. მოდით ნახოთ ახლა თქვენი დაახლოვების პერსპექტივა. თქვენი დაახლოვების პერსპექტივა პირველ რიგში ისევ ჩანს, საქმიანი შეხვედრები, რაღაცა გარიგებები, რაღაცა კონტრაქტები, ყიდვა-გაყიდვა, ხელმოწერები და ასე შემდეგ. აბა ნახოთ შემდეგ თქვენ მის ცხოვრებაში. აიცით, დიდი პერსპექტივა კი არა, დიდი შანსი აქვს აი ამ ადამიანს, რომელსაც აქვს ფარული სურვილი. თქვენ თუ მიხვალთ თქვენი ფეხით, რამდენადაც მან თქვენში ჩადო უკვე ეს სიყვარულის გრძნობა, ხო? თქვენ თუ მიხვალთ თქვენი ფეხით მასთან, ის უარს არ იტყვის, რა თქმა უნდა, და მიიღებს ამას. მიიღებს ამას და აქ ჩანს სხვათაშორის მისთვის, აი მის წისქვილზე ასხავს წყალს, აი რაღაც ეს სიტუაცია. თქვენი ფიქრები იძულებულს გაგხდიანო, თქვენი ნაბიჯები თქვენ გადადგათ ნაბიჯები მის და თქვენ იაქტიუროთ მის მიმართ. რამდენადაც თქვენ მოსვენებას კარგავთ, იცით, გიყვართ, მოგწონთ, გაინტერესებთ ეს პიროვნება, არა და მისგან არავითარი ნაბიჯი. გესმით, რაღაც რაც უფრო ეს პიროვნება არიჩენს ინტერესს თქვენს მიმართ, თქვენ მით უფრო გაინტერესებთ ის. აქ ჩანს, ну, რაღაცა სასიყვარულო სცენები, ფლირტი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის მხოლოდ ფლირტი. თქვენგან არის სიყვარული, მაგრამ მისი მხრიდან ეს არის მხოლოდ ფლირტი და მეტი არაფერი. ეს გახსოვდეთ. ეს რაც შეეხება ქალბატონებისთვის. ეხლა გადავიდეთ მამაკაცებზე. როგორ გადმოადგმევინოთ ნაბიჯი ჩაფიქრებულ პიროვნებას? ბატონებო, თქვენთვის ვსაუბრობ, მამაკაცებო. როგორ გადმოადგმევინოთ ნაბიჯი ჩაფიქრებულ საყვარელ ქალბატონს, თქვენ შეყვარებულ ქალბატონს? ვნახოთ აბა, როგორ დააინტერესოთ თავი. არის თუ არ გაქვთ თუ არა პერსპექტივა, რომ მას დააინტერესებინოთ თქვენი თავი? აბა ვნახოთ, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, როგორ ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას. აბა ვნახოთ, შეხედოთ. და ეს ეხება კიდევ იცით რა სიტუაციას, როგორ დაიბრუნოთ კონკრეტული პიროვნება ურთიერთობაში. აი ესეც ვნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? მამაკაცებო, თქვენთვის ვსაუბრობ. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? შეხვედრა მოხდა საღამოთი, უფრო ღამით. გაცნობა ღამით, შეხვედრა ღამით, გზა ღამით. ღამის გზა ჩანს. ღამის გზაზე თქვენი შეხვედრა. თქვენი სერიოზული მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა ამოვიდა აქ სერიოზულად. აქ ჩანხართ თქვენ რაღაცა, თქვენი საქმე გაქვთ, საკმაოდ დატვირთული ხართ თქვენ საქმეში, თქვენი რაღაც კარიერა თუ რაც არის. მაგრამ რა ვუყოთ, რომ გამოჩნდა ქალბატონი თქვენს ცხოვრებაში, რომელმაც დაიპყრო თქვენი გული. ვნახოთ აბა, თქვენ ცხოვრებაში, აი წინასგან განსხვავებით, იქ მამაკაცი უფრო დაკავებული იყო ფინანსურად, კარიერულად, ხო, მის ინტერესი პრიორიტეტულად უფრო მნიშვნელოვანი იყო მის ცხოვრებაში კარიერა. თქვენ შემთხვევაში იმდენად ხართ შეყვარებული და იმდენად მოგწონთ ეს ქალბატონი, აღნიშნული ქალბატონი, კონკრეტული პიროვნება, ხო? იმდენად მოგწონთ, რომ თქვენმა კარიერამ გადაინაცვლა მეორე პლანზე.
და იმ წინა პლანზე არის აი ეს ქალბატონი, ეს რაღაც თქვენთვის მიუღწეველი და უმორჩილებელი და ჭირვეული ქალბატონი. ვნახოთ აბა. ვნახოთ რა ხდება ახლა ამ ქალბატონთან დაკავშირებით, რა პერსპექტივები გაქვთ თქვენ. ქალბატონი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რა ხდება? ქალბატონი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, დიდი პერსპექტივა, რომ შეხვდეთ თქვენ ამ ქალბატონს და სხვათაშორის მინდა გითხრათ, ეს ქალბატონიც არ არის გულგრილი, მაგრამ თქვენ რომ გაქვთ გრძნობა მის მიმართ, ისეთი გრძნობა მას ჯერ არ აქვს. აბა, ვნახოთ პერსპექტივა, ვნახოთ ახლა რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ ისეთი გრძნობა გაუჩინოთ ამ ქალბატონს, როგორიც თქვენშია მის მიმართ. ვნახოთ აბა, რამდენად შეაყვარებთ თქვენ თავს მას. თქვენ წარმოიდგინეთ, გაქვთ დიდი შანსი, ამას შეხედეთ. ამას შეხედეთ. თქვენ ხართ მისთვის, თქვენ გახდებით უბრალოდ, თქვენ გახდებით მისთვის ძალიან სასურველი მამაკაცი. ძალიან სასურველი მამაკაცი. აქ ჩანს სიახლოვე, სასიამოვნო შეხვედრა. ეს არის როგორი რაღაც, იცი, თქვენთვის მოულოდნელი ყურადღება მისი მხრიდან, რასაც არ ელოდებით. ეს თქვენ ძალიან გაგახარებთ, აი ნახეთ. ძალიან გაგახარებთ ეს თქვენ. შემდეგ ნახოთ ახლა, ცოტა მოკლედ შევეხოთ აი ამ ურთიერთობის განვითარებას, როგორ ჩანს, როგორ ხედავს ტარო. ამ ურთიერთობის განვითარებას შევხედოთ. ამ ურთიერთობის განვითარება, კი ბატონო, აქვს განვითარება. ამოვიდა 3. 3 არის ყოველთვის განვითარებადი ციფრი. 2 არის შეხვედრა, დაწყება, ხოლო 3 ეს კი არის ნაყოფი, რომ გამოისხავს, აი გამოიღებს ნაყოფს, აი ეს რაღაცა საქმე, ეს წამოწებული საქმე. აქ ჩანს ამ ურთიერთობის განვითარება. მაგრამ ამავე დროს ჩანს მესამე პიროვნება. მესამე პიროვნება, რომელიც რაღაცნაირად უშლის ხელს თითქოს ამ ურთიერთობას. ეს არ უნდა იყოს თქვენი მხრიდან, ეს უნდა იყოს სამკუთხედი ქალბატონის მხრიდან, რომელსაც ცდილობთ რომ გამოიყვანოთ თქვენს, აი თქვენს გვერდით იყოს, ერთგულად იყოს, მაგრამ მისი მხრიდან ჩანს ვიღაც. ანუ შეიქმნა სამკუთხედი. მოდით ვნახოთ ახლა ამ სამკუთხედს როგორ ხედავს ტარო. თქვენ თუ ის მის ცხოვრებაში, თქვენ თუ ის, თქვენ უფრო მნიშვნელოვანი ხართ თუ ის? უბრალოდ თქვენ უფრო მნიშვნელოვანი იქნებით თუ ის? ვნახოთ, შევხედოთ. მოდით ვნახოთ სიგნიფიკატორად ამოგირჩევთ, ამოვარჩევ თქვენს არგანს რომელიმეს. აი მაგათად ერთ-ერთი საქმიანი მამაკაცი, თქვენ ხომ საქმიანი ხართ და ამიტომ გჭირდება ჩვენ აქ მონეტების, აი თუნდაც ეს, აი ეს ავიღოთ. არა, მონეტები ჯობია. მონეტების ვალეტი. სადარი. დამიკარგა. აი ნახე. მონეტების ვალეტი, რომელიც თქვენ განსახიერებთ. აი ნახეთ მონეტების ვალეტი. ეხლა ვნახოთ ჩვენ სამკუთხედი. თქვენი შეყვარებული რას ფიქრობს თქვენზე, თქვენთან მიმართებაში და მასთან მიმართებაში? ნახოთ, შევხედოთ აბა. თქვენი შეყვარებული თქვენთან მიმართებაში და მასთან მიმართებაში. ჩემო კარგო, იცით რა არის? მინდა გითხრათ, რომ თამაშობს თქვენთან. თქვენთან ეს პიროვნება თამაშობს. ეხლა ამ ეტაპზე მას არავინ არ აინტერესებს. უბრალოდ აი სერიოზული გრძნობა მას არავისთან არ აქვს. თუ ექნება ვინმესთან ურთიერთობა, მხოლოდ რაღაცა გამორჩენით. გამორჩენით, რომ აი რაღაცა აინტერესებს ამ პიროვნებაში. ასე რომ ფრთხილად იყავით, ნუ მოიტყუებთ თავს. კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, ეს არის საჯარო გაშლა. არ არის აუცილებელი, რომ თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს. თქვენ დააკვირდით ახლა სიტუაციას. დააკვირდით. ვისაც ახლა, იცით რა, უფრო ზუსტი პასუხები, მოდით ახლა რეკლამას არ ვუწევ ჩემს საქმიანობას და არაფერი. თუ თქვენ უფრო ზუსტად გაინტერესებთ, მაშინ პერსონალურად უნდა გავშალოთ. ეს მე ვიქნები თუ სხვა? სხვა ტაროლოგი.
არ აქვს მნიშვნელობა. თუ თქვენ გაინტერესებთ უფრო ზუსტად სიტუაცია, ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, ქალბატონი, რამდენად ერთგულია თქვენი, მაშინ ეს უნდა გაიშალოს უკვე პირადად. აქ ჩანს საჯარო გაშლაში, ჩანს, რომ სიცრუეში ამოდის ეს ადამიანი, თვალთმაქცობს. თვალთმაქცობს. და სხვათაშორის, აი იმ პიროვნებასთან, რომელიც გამოჩნდა მესამე, ხო, მისი მხრიდან, მასთანაც თვალთმაქცობს, მაგრამ ამ პიროვნებას სავარაუდოდ უფრო დიდხანს იცნობს. დიდი ხნის ნაცნობია, უფრო ძველი ნაცნობია, ასე ვთქვათ. და მასთან არის უფრო მეგობრულ, ნუ რაღაცა ესე რა, დაქალურ ძმაკაცური ურთიერთობა. მასზედაც არ ფიქრობ სერიოზულად. ეს პიროვნება, თქვენ ჩაფიქრებული ქალბატონი, დღესდღეობით, საერთოდ ზოგადად, სერიოზულად არ ფიქრობს მას ამ ეტაპზე და შეიძლება საერთოდაც ნენგონის შეყვარება არ შეუძლია ადამიანის. მხოლოდ პორაშოტუ, ასე რუსები როიტყვიან, ანგარიში შეიძლება გათხოვდეს ინტერესით რაღაცა. აბა ვნახოთ ქალბატონის ინტერესი. აჰა ბატონო, ქალბატონის ინტერესი და ამოვიდა ეს ფული, ფინანსები, მოგება, ტოტალიზატორი, ლატარია, კარგი შესაძლებლობა, გესმით? ამ ადამიანს აინტერესებს კარგი ცხოვრება, სხვა არაფერი. თუ მამაკაცი გამოჩნდა მის ცხოვრებაში, ის მამაკაცი ხედავს არა მამაკაცს, არამედ კარგ ცხოვრებას. ასე რომ ფრთხილად იყავით მამაკაცებო, ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. თქვენში არის უკვე პასუხი ყველაფერზე, თქვენ უკვე იცით ეს კონკრეტული პიროვნება როგორ გიყურებთ თქვენ, ასე რომ არ თქვათ ეხლა რომ ტაროდან გაიგეთ პირველად. შეეკითხეთ საკუთარ თავს, შეიცანით საკუთარი, აი გულს კითხეთ, გესმით, რას გრძნობთ თქვენ კონკრეტული პიროვნებისგან, ერთგულებას თუ რაღაცის მიმართ ინტერესს, და აუცილებლად გექნებათ ამაზე ყველაფერზე პასუხი. სანთელიც ჩაიწვა და ჩვენი საუბარიც ასეთნაირად დასრულდა. მინდა დიდი მადლობა გითხრათ, რომ მიყურებდით, რომ მისმენდით. თქვენთვის გაიშალა შავი და წითელი ბრილიანტები, რომელმაც პასუხი გაგვცა როგორც ქალბატონებისთვის, ასევე ბატონებისთვის. კონკრეტულ პიროვნებასთან როგორ უნდა მოიქცეთ, მისი ნაბიჯები, მისი დაბრუნება ურთიერთობაში და ასე შემდეგ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ტაროს ინფორმაციის მიღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, რომ ყოველდღე მქონდეს ასეთი ხალისი და შემართება თქვენთვის, სხვადასხვა თემებზე გავშალო ტარო და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურებდით. დიდი მადლობა ყველას, აბსოლუტურად ყველას, ვინც ეხლა იწერთ ტაროს არხს, ვინც გამოიწერეთ. ყველას დიდი მადლობა და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, წარმატება და ყი დამავიწყდა ჩემი ტელეფონის ნომრის გამოცხადება. ვისაც მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა ჩემთან, 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. ორმხრივი სიყვარული ქონოდეთ. და ყოველთვის უანგარო ურთიერთობაში ყოფილიყავით. აი ეს არის ძალიან ძალიან მისაღები ყველასთვის, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.